ლეიკემიითა და ტუბერკულოზით დაავადებული ბავშვების მხარდამჭერი აქცია დღეს ქუთაისში გაიმართა. აქციის ფარგლებში დასუფთავდა 35 საჯარო სკოლის ტერიტორია და დაირგო 35 ძირი კედარი. აქციის მიზანია ეკოსისტემის გაუმჯობესება და ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრება. ლეიკემიითა და ტუბერკულოზით დაავადებული ბავშვების მხარდამჭერ აქციაში პროკურატურისა და სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. ხეები დარგეს უნივერსიტეტების, კოლეჯების, სკოლებისა და ბაღების თანამშრომლებმა და აღსაზრდელებმა. ორგეთ ხეები და ამით დავეხმარეთ ჩვენ ბავშვებს, რომლებიც არიან დაავადებულები ლეიკემიით. ჩვენ ამ აქციით მოუწოდებთ საზოგადოებას, რომ ყოველ დარგოს ხეები, რადგან ბუნებისთვის სასარგებლოა. ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო, რომ ხეები დარგვაში ჩავერთე, რადგან მე ვეხმარები ადამიანებს, რომელიც დაავადებულები არიან და მათ ჭირდებათ ჟანგბადი. და ამ საქართველოს ძალიან ბევრი მანქანა დადის, ამის გამო ძალიან ბევრი ნახშირა ჟანგია. და ამის გამო ხეები რო დარგოთ, ხო, ხეებს შეუძლია, რომ ჩვენ ჟანგბადი მოქცეს და ჩვეულებრივად ის ადამიანი გაიმკვირდეს. ამ აქციის მიზანი იყო ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრება. დღეს 35 სკოლაში გაიმართა დასუფთავების დღე. დავასუფთავეთ მიმდებარე ტერიტორიები და ამასთან დაკავშირებით ეკოსისტემის გაუმჯობესების მიზნით სკოლაში მოიტანეს 35 ძირი კედარი, რომლის დარგვა მიმდინარეობს ჩვენი მოსწავლეების მიერ. საზოგადოებას მოუწოდებთ, რომ ვიცხოვროთ სწორად, გაუფრთხილდეთ გარემოს, ეკოსისტემას და ვიზრუნოთ იმაზე, რაც გვაქვს. როცა გვინდა, რომ მაღალ მატერიებზე გქონდეს საუბარი, ისეც როგორიც არის მაგალითად დემოკრატია, რომელსაც ასე ხშირად ვახსენებთ, ჯერ აუცილებელია, რომ ამ ელემენტარულ თემებში, ასე რომ დავარქვათ, ვიყოთ კარგად და მყარად. მინდა ხაზი გაუსვა ამ შეხვედრაში ხეების დარგვას, რაც ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია, მით უმეტეს როცა ეს ხდება ახალგაზრდების ჩართულობით, იმიტომ რომ ვფიქრობ აუცილებელია ახალგაზრდები და ბავშვები ამას საკიდანვე მიეჩვიონ იმას, რომ ხის დარგვა აუცილებელია და მინდა, რომ ეს კულტურა ჩვენში განვითარდეს.